ერთ-ერთი პირველ თაგანი მე ვიყავი რომ ამუბაში ამ ქუჩაზე მე მოვიწადინე ჩვენს კორპუსში ჩამომეყალიბებინა ამ ხანაგობან თვითონ ეს ფორმა ეს ინიციატივა ქალაქისა მართლაც მხარდასაჭერი იყო მე ვიგრძენი რომ ამ ფორმამ დიდი როლი ითამაშა საერთოდ საზოგადოების განვითარებაში ურთიერთობაში მეზობლურ ურთიერთობაში მიუხედავად იმისა რომ ჩვენ კორპუსი არაფერი არ დაკლებია აქამდე ყველაფერი გაკეთებული გვაქვს რაც შეიძლება და სახურავიდან დაწყებული სარდაფიდან წყალკანალი ვთქვათ ლიფტი და ასე შემდეგ მე ვხედავდი რომ აი 76 წლიდან აქ არსებობდა ეს კვერი ისე იყო მიშვებული აბსოლუტურად დანგრეული აი ხედავთ რა მდგომარეობაშია და ისე დღეში იყო რომ გადავწყვიტე მიუხედავად ისე რომ ჩემ წითელ ზოლში არ შედიოდა კორპუსის ყურადღება მიმექცია მე რამ იაქტიურა ხარი დაგვიჭირა საზოგადოება ფეხზე დადგა და 300 კაციანი ხელწელით შევიტანით და მას შემდეგ დაახლოებით უკვე 8 თვეა გასული რომ გადაწყვეტილება არის დადებითად მუშაობენ აი ხედავთ უკვე მუშები არიან მოსულები ყველა და მე მგონი რომ დაახლოებით 1 თვეში ყველაფერი ეს მოგვარდება და გაკეთდება თითო სკვერი არის 4000 კვადრატული მეტრზე განლაგებული. ახლა ჩვენთან აი ამ ტერიტორიაზე ამარტო ბატონოდარის გვერდზე კორპუსთან არსებული აი პატარა ტრენაჟორები გაკეთდა, მაგრამ ახლა გაკეთდება ძალიან საინტერესო ტრენაჟორები სპორტული მოედანი რო იყვიან, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვივარჯიშოთ ბავშვებთან ერთად, აგრეთვე იქნება ბავშვების სათამაშო ადგილი. იყო ერთი კაჩელი იყო მეტი კი არაფერი და ახლა უფრო დიდი მასშტაბით იქნება ეს ყველაფერი. რატო გვინდა? რატო? იმიტომ რომ ნამდვილად ადამიანები სახში რომ მიდიან, დაღლილები არიან და ეს სკვერი მოგცემს საშუალებას ურთიერთობის გამყარებისას, ერთმანეთის გაცნობისას, პლუს კიდე ბავშვების და ცოტა დაჟე ჩვენს შესული ხალხის რაღაცნაირად სპორტთან ახლოს რო ვიყოთ.